გადაცემით დასაწყისში 5 ოქტომბერი მასწავლებლების საერთაშორისო დღეა მიამშანს. ხო, ეს ამბავი დასავლეთიდან არის, რომ იცოდე, რომელსაც ჩვენ ახლა შემოგვთავაზე. აბა, როგორ დარანაირად? ხო. და არ გავუშვებ ამ შანსს ხელიდან და გულოცავ ჩემს მასწავლებლებს, შენს მასწავლებლებს, ჩვენს მასწავლებლებს. მოგიკითხავთ აქედან დიდხანს ცხოვრებას და ჯანმრთელობას გისურვებ და ბედნიერად ყოფნას. ჩვენ კი ერთ უსაყვარლეს 80 წლის მერი გულვაზე უნდა გესაუბროთ, რომელიც 60 წელია ემსახურება ამ პროფესიას და ყოველ წელს როგორც თიკამ თქვა დასაწყისში, იძახის რომ აღარ წავალო, მაგრამ გება თუ არა სასწავლო პროცესი იწყება თუ არა, პირველი მიდის სკოლაში და ამ ძალიან მნიშვნელოვან საქმიანობას ეწევა. მოდი ახლა ვნახოთ ნინო მჭედლურის და გიორგი გეთიას სიუჟეტი. არ არსებობს ადამიანი, რომელსაც რაიმე გზით რომ მიუდგებით, გულში რამე დადებითი არ ქონდეს. ძალიან რთული და საყვარელი პროფესია, მაგრამ ძალიან რთულია. მასწავლებელი რომ იყო, უნდა გიყვარდეს ბავშვები. უნდა გიყვარდეს შენი საგანი და უნდა კონდეს დიდი მოთმინებაც. შვიდიცლის რო შემიყვანეს სკოლაში, მე რა ქვარ ამ სკოლაში 60 წელი თავდება. სამი თაობის მასწავლებელი ვარ. არის ისეთები, რომლის ბაბუასაც ვასწავლიდი, მამას და მერე შვილიშვილსაც. ასეთი აი ბავშვი ერთი მიზის, მაგის ბაბუას ვასწავლიდი, მამასაც და ახლა ის მიზის. ჩვენ რო ვსწავლობთ, ყოველი მოთხრობა ეს ლექსია და რაღაცას ვასწავლოთ, ხო? ჩემი მშობლების პედაგოგები იყვნენ არსენ გულუა და ჟენია ქარჩავა. ორივე მუშაობა დაიწყეს 1923 წლიდან. ამ სკოლაში ასწავლიდნენ და ნახევარ საუკუნეზე მეტხანს ემსახურებოდნენ მოსწავლეთა სწავლაღმძის საქმეს. ჩემი ძმა სერგო გულუა ძალიან ნიჭიერი მათემატიკოსი იყო, მათემატიკას ასწავლიდა. ჩემი და მუშაობს ზუგდიდის ინგირის პირველ საჯარო სკოლაში, ისიც მათემატიკის მასწავლებელია. სამივე მასწავლებლობა დაიწყეთ. თქვენ პასუხს გასცემთ ამ შეკითხვებს სერიოზულად. გასცემთ ამის პასუხს, გასაგებია? კი. აი და ორი კურსის მერე მესამეზე რო გადავედი, აქ ჩემს ამგზდელ სკოლაში დავიწყე მუშაობა 62 წლიდან. მე ვასწავლი ქართულს, მათემატიკას და ბუნებას. ჩვენი სოფლის სკოლა არის პირველი სკოლა ზემო სამეგრელოში. სხვაგან არსად არ იყო მაშინ სკოლა. ზეზოში რო შემოვა დილი, არაფერი პრობლემა არ მახსოვს. ჩემი პრობლემები რაც არ უნდა მქონდეს, ყველაფერი მავიწყდება. სულ ბავშვებზე ვარ გადარჩენილი. შვილიშვილები აქ არიან სკოლაში. მოდი ბებია, მოდი. ერთი მეცხრე კლასია. მეორე, აგერ მესამე კლასი ჩემთან არის. შუათანა და პატარა ბაღში დადის ჯერ. ბავშვების გულში რო ჩაიხედო, ძალიან რთულია. წაჯიკავებას და დაცემას ბევრი არაფერი არ უნდა. ჭაობში ჩაძირვას არ უნდა ბევრი არაფერი. ჭაობიდან ამოყვანაა საქმე. ჩემთვის ყველაზე დიდი ჯილდო ამ ქვეყნად არის, როცა ჩემი ყოფილი მოსწავლეები შემხვდებიან და სიყვარულით მომიკითხავენ. აი ისინი მახსოვს როგორ იცი, როგორ იჯდა მერღზე, როგორ იქცეოდა. აი ის თვალწინ მიდგა და შეიძლება ამ წუთში ვერ ვიცნო, იმიტომ რომ წლები გავიდა და ვერ არ დამინახავს, არა? მაგრამ სიყვარულით რომ მიკითხებიან, ამაზე უფრო დიდი ბედნიერება არაფერი არ არის ჩემთვის. რომ წავიდნენ ზოგიერთი მასწავლებელი, რომ გაუშვეს ჯილდოთი, რომ წავიდნენ, ვისაც სურვილი ჰქონდა, წავიდა თავიანთი სურვილი და მე ჩავაბარე, სტატუსი მივიღე და რატომ წავიდოდი, გავაგრძელე მუშაობა.
მიყვარს მე ეს პროფესია და მართლაც მეორეჯერ რო ვიწყებდი მუშაობას ისევ ამ პროფესიას გავაგრძელებდი. დროა დავისვენო ხო? მაგრამ რა ვიცი რაღაცა მეზიდება მაინც აქ და თუ რამე კანონი გამოვიდა კი ბატონო